ტელევიზიის გარდა საიდან ვიგებთ ეს სიახლეებს და ახალ ამბებს, რა თქმა უნდა, სოციალური ქსელებიდან, რომელიც ყველა ჩვენგანის ცხოვრებაში კარგია თუ ცუდი ძალიან აქტიურად არის შემოჭრილი და ვაღიაროთ, რომ საკმაოდ დიდ დროსაც გვართმევს. იმაზეც თანხმდებით, რომ სოციალური ქსელი ინფორმაციის მიღების ერთ-ერთი ყველაზე მარტივი და ეფექტური გზა და სწორედ ამიტომ დღეს გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ ამბის თხობის ხელოვნებაზე, ოღონდ სოციალურ ქსელში. რითგან სხვადება ის ამბის თხობის ტრადიციული ხელოვნებისგან და რა უნდა გავითვალისწინოთ, ან რას მივაქციოთ ყურადღება, როდესაც ამბავს ყვებით სოციალურ ქსელში. ამ თემაზე ვცლად ჩვენი სტუმრები უკვე შემოგვიერთდნენ სასაუბროდ. თბილისის სტუმრები არიან მწერალი, ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი გიორგი კეკელიძე და საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი მწერალი ნინჩო ჯიბლაძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ალბათ დამეთანხმებით, ხომ წარდგენაში რეალურად დღეს სოციალურმა ქსელმა ძალიან ბევრი ფუნქცია იტვირთა, ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე და ხშირად ინფორმაციის გაგება თუ გვინდა, ტელევიზორს აღარ ვთავთ ხოლმე და სოციალურ ქსელს ჩამოვსკროლავთ ხოლმე. კი. შესაბამისად, ალბათ სოციალურ ქსელში ამბის თხრობის განსხვავებული ტექნიკებია იმისთვის, რომ შენს სეგმენტამდე მივიდეს, აუდიტორიამდე მივიდეს, ხომ? აი, პირველი შეკითხვა ასეთი იქნება, რით განსხვავდება დღეს ამბის თხრობა სოციალურ ქსელში? აი, რა ტიპის თხრობას მოითხოვს სოციალური ქსელი? განსხვავებული ტექნიკა. ისგან დავიწყოთ. მე მგონი გიორგი უნდა დაიწყოს. კარგი, გიორგი. აუცილებლობა არის დავიწყოთ. კი ბატონო, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სოციალურ ქსელს ბუნებრივი აქვს საკუთარი სპეციფიკა, ეკიდან გამომდინარე, რომ ბუნებრივია, თავისი არსით არის ფრაგმენტული და შესაბამისად ერთდროულად მოიცავს უამრავ ინფორმაციას და უამრავნაირ მიმართულებას. თავისი არსით, დამოკიდებულებით, პოზიციით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათ შორის ბუნებრივია სოციალური ქსელის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი არის ნონსელექციის პრინციპი, ანუ ადამიანების უმრავლესობა ბუნებრივია მთლიანად კარგავს ხარისხის ნიშანს და აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია გაარკვიო ამ კონკრეტული სელექტორის გარეშე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ შენ ხარ, ან შენი მეზობელი, რეალურად ვთქვათ, რა ტიპის ინფორმაცია არის სანდო, რა ტიპის ინფორმაცია არის ხარისხიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და შეიძლება ვირტუალურ რეალობაში ყველაზე უფრო წონიანად იქცეს ბუნებრივია მოცემულობა, რომელიც ყველაზე მეტ მოწონებას აგროვებს. ან პირიქით. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია აქ ძალიან რთულია ოპერირება, განსხვავებით ტრადიციული მედიებისგან და არამხოლოდ მედიებისგან, მაგალითად თუ კი ლიტერატურასთან გვაქვს საქმე, მაგალითად თუ კი ადრე კონკრეტულ სელექციას გულისხმობდა წიგნების გამოცემა, ან რომელიმე პერიოდულ გამოცემაში ტექსტის მოხვედრა, აქ ბუნებრივია ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დიდი წარმატებით გამოაქვეყნოს ეს ტექსტი და გადაასწროს მოწონებების რაოდენობითაც კი, თქვათ, იმას, რომელსაც ჩვენ შეიძლება უფრო მაღალი ხარისხის ლიტერატურას უწოდოთ. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ რეალურად დიდწილად ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, ვინ უფრო კარგად გრძნობს მაჯისცემას კონკრეტული მიმართულების, კონკრეტული ადამიანების და რეალურად ამავდროულად სოციალური ქსელის და არა მხოლოდ ამ ქსელის ტერმინი რომ გამოვიყენოთ, ბაბლების, რომელსაც ის წარმოადგენს, ხო? და აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, ისინი ყოველთვის ცდილობენ იმგვარი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის, რომელიც მისთვის შეიძლება იყოს საინტერესო და შესაბამის გამოხმაურებას გულისხმობდეს და აქ მივადგენთ მთავარ ამბავს ბუნებრივია სოციალური ქსელისას. რეალურად სოციალური ქსელის უპირატესობაც და ამავდროულად გარკვეულწილად ნაკლიც არის ის, რომ შენ რეალურად საკუთარი მკითხველისგან კავშირს იღებ იმ წუთას ან რამდენიმე საათის შემდეგ, მაგრამ ეს კავშირი თვალხილულია, ხო? განსხვავებით თქვა სხვა ტიპის მოცემულობებისგან, რომელიც გულისხმობდა იშვიათ შემთხვევაში კავშირს, მაგალითად ისევ ლიტერატურას თუ დაუბრუნდებით, თუ კი რამე წიგნს გამოსცემდი, შენი კავშირი გულისხმობდა ამ შემთხვევაში მკითხველთან რომელიმე კრიტიკოსის გამოცემულ რეცენზიას, ან სადღაც სამ თვეში ერთხელ, ხუთ თვეში ერთხელ შესაბამის ღონისძიება, სადაც მკითხველები შეიძლება ვთქვათ, გასულიყვნენ. და ბუნებრივია ეს გავლენას ახდენს და მათ შორის ავტორებიც მეტნაკლებად ცდილობენ, რომ გამოაქვეყნონ ისეთი ტიპის ტექსტები, რომელიც მეტნაკლებად შეიძლება იმ საზოგადოებისთვის, რომელიც მისი
გამომწერია იყოს საინტერესო და კონიუნქტურის მსხვერპლიც ხდები ან გარკვეულწილად ან სეგმენტზე აუდიტორიაზე ყოველთვის თქმამენ ოცა რაღაცა რა თქმა უნდა ეს არის გარდაუვალი ნაწილი მათ შორის ისეთი ხალხისაც ვინც ამბობს მანერულად რომ ეს უბრალოდ თავისუფალია რასაც მინდა იმას წერეს რასაც მინდა იმას წერაც გათვლილია იმაზე ვისაც ეს რასაც მინდა იმას წერ მოსწონს და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ყველა საკუთარი სამიზნე აუდიტორია აქვს ზოგადად Facebook-ზე ცხადია დიდწილად ამართლებს ამაზე ნიჩო უფრო ზუსტად ისაუბრებს შედარებით ლაკონური ტექსტები თუ ძალიან ემოციურ და მნიშვნელოვან ამბავს არ ეხება თუ რაღაცა ფუნდამენტური საკითხია ბუნებრივია იქ შეიძლება ადამიანების ყურადღება მიიპყრო და მოკლე ვიდეოები და ფოტოები ბუნებრივია ყოველთვის. ხო, ანუ დამხმარე ის რაც თვალს ასეიროა. ხო, ადამიანი ხო თავისი არსით ვაიერისტია და ყოველთვის დამკვირვებლის როლშია, ყოველთვის განხილველის როლშია, ყოველთვის აინტერესებს სხვა რას აკეთებს და ამ სხვა რას აკეთების ყველაზე უფრო ცხადი და ეფექტური გამოვლენა ცხადი არის ვიზუალური მესაჯი. ორი მასალა, კი. ნამდვილად. დავაგრძელოთ. კი, ამაში ნამდვილად დავეთანხმები გიორგის. პირველი რაც არის Facebook-ზე შეიძლება დაწერო, ну, უფრო მე Facebook-ს გულისხმობ, რადგან სხვა სოციალურ ქსელებს თავის სპეციფიკა აქვს და შეზღუდვები აქვს სიტყვების რაოდენობის, ну, Facebook-ს აქვს ის ფუფუნება, რომ შეიძლება დაწერო უფრო მეტი დიდი ტექსტი, ვიდრე დაუშვა Twitter-ზე ან საერთოდ Instagram-ზე, არავინ არაფერს არ კითხულობს გარდა პატარა ბარათებისა, რომელსაც რომლისგანაც პოსტს ვადგენთ ხანდახან, თუ არის ესეთი თემა საინტერესო. მე უფრო სოციალურ ქსელში ხრობა ყოველთვის ჩემთვის უფრო მარტივია, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს წერა. და რაღაცა მგონია ხოლმე, რომ აი მუზა მომივა, უცებ რაღაცა მინდა რომ დავწერო და დავწერ რამოდენიმე წინ დადებას და ეს მუზა თითქოს მშვიდდება და წყნარდება და მე აღარაფერი სათქმელი აღარ მრჩება. იმდენად რამდენადაც დროის პრობლემაა პირველი, პოსტის ავტორი ძალიან ხშირად ვერ იცლის კომენტარებისთვის და ამიტომ მე პირადად ჩემს სოციალურ ქსელებში ყოველთვის ვარჩიე და დღემდე ესე ვარო პასუხის გაცემას ვერ ვახერხებ, კი. იმიტომ რომ მართლა არ მაქვს თუ დავწერ პოსტს, ეს არის მაქსიმუმი, რაც შემიძლია გავაკეთო და მე ძალიან გვიან შეიძლება გადავხედო ხოლმე კომენტარებს, მაგრამ სამწუხაროდ, ამიტომ აი, როდესაც ამბის მთხრობელი ხარ, ხო, ვერ შევდივარ მე თვითონ, ეს ალბათ ნაკლია, იმიტომ რომ ადამიანები რასაც წერენ, უნდათ რომ უპასუხო. ხო, თავის გამოცდილებას კი ზიარებენ თავის. კი, მაგრამ ყოველთვის მკითხულობ და ეს საინტერესო მომენტი არის, როდესაც არსებობს ისეთი ამბის მთხრობელები და მილიონი საქმე აქვს იმათაც და ახერხებენ, იცით, აი ყოველთვის ახერხებენ რომ რაღაცა გიპასუხონ და ეს მგონი კარგი ტონად ითვლება, რასაც მე მართლა ვერ მივახციე და ადრე წერდი ციგნებს, ახლა ბლოგი გაქვს. მან მაგი უნდა მეთქვა. ხო, ადრე ადამიან ალბათ რომ გაქვს მოთხოვნილება რაღაც დაწერო და მოუყვა შენს აუდიტორიას კონკრეტულს, ან შეიძლება უფრო გაცდე შენ აუდიტორიას, ან პირიქით სულ ვერავინ ვერ ნახოს ეს პოსტი, გააჩნია თემას. ეს არის რაღაცნაირი დღევანდელი მოთხოვნილება, რომ შენ შენი სათქმელი თქვა. ამა თუ იმ კარგ თემაზე თუ ცუდ თემაზე. ეხლა დამეთანხმებით, რომ Facebook-ი აღარ არის მარტო კარგი თემა და არც არასდროს არ იყო, პირიქით უფრო ნეგატივია. ხო, და ამ ნეგატივში შესვლაც ძალიან ხშირად არ გინდა კარგი თემით, ამიტომ ყოველთვის დღეს არჩევ. აი, რომ დღეს ვაიმე, დღეს ისეთი ხდება Facebook-ზე, იქ ვერ დავწერე ხარო რაღაც. კარგი. მაგრამ სულ ისეთი ხდება. ხო, მაგრამ სულ ისეთი ხდება. ამიტომაც მე აღარ მაქვს Facebook-ი და მხოლოდ Instagram-ზე მოკლე ინფორმაცია. კი, მესმის ძალიან კარგად, მაგრამ Facebook-ი ასე ვთქვათ, მაგ მინდოდა მეთქვა, რომ არის დადებითიც და უარყოფითიც. ანუ უარყოფითი არის ის, რაც ყოველას კარგად გვესმის, მაგრამ ჩემთვის ძალიან ბევრი დადებითია. ბევრ ადამიანს ხედავ, ხედავ მათ წარმატებებს, ხედავ მათ შვილებს, ხედავ მათ ისტორიებს და ხო, და რაც თავარია, ყველაზე მეტად საქმესა საქმესთვის. კი, დღეს ეს არის პირველი მე პირადად ესთვისაც მჭირდება ძველ ქსელი რომ. ხო, აი, მოდი ამ შეკითხვით გადავალ მაშინ გიორგისთან, აი, ისთვის გჭირდება შენ სოციალური ქსელი და ვინ არის შენი სამიზნე აუდიტორია, მოდი ესეც ვთქვა, ვის აინტერესებს შენი ამბები, შენი მოყოლელი ამბები. ხო, ну ახლა ვისთვის ყვებია? ალბათ თემას გააჩნია. ამ წუთინდელი მოცემულობით ბუნებრივია ჩემი გამოწერების რაოდენობა მთლად ცოტა არ არის და შესაბამისად კონკრეტულ რაღაც სამიზნე წრეებს ცდება. მაგრამ რეალურად დიდწილად ბუნებრივია არიან ადამიანები, რომელთაც აინტერესებს ის სფერო, სადაც მე მოღვაწეობ, ეს მოღვაწეობ ცოტა ისეთი
ستوار شه ماشینه ستوار مشاو ریالورد بونه بریویا دید چیلاد مرتلاز گاچنیا رازدا ریستویس اکوهنب تو مگالیتات بیبلیوتکیس روملی می آنباوس وخمیانب روملیت بولیس موس مگالیتات روملی می کورپوسیس ریابیلیتاتسیا سانسادغات سوپلشی چاسولاست تکواتت ایگنه بیش چهت انه سانس هزوارگارد کارتو لیکوت کشم از شمدک ده از شمدک بونه برویم ماس قابسیس گامون خماورو بلی رو مثلا سپیرو این ترسیبس تو تکست سوا کوئقنه بده تکستیس گامو کوئقنه باتس بونه برویم سوچیالو کسلشی ساکوتار داتو ارتوا ساتارپس رومانس ویرا پر تو ارگامو کوئقنه سوچیالو کسلشی چارمو اودگنه لیم اگرام پراغمنت بیس گامو کوئقنه با دا تونداتس لیکسیس گامم زوره با گارکو اوچیلات بونه برویم آریس تستی میسا راست کت خوب است. تنها مدرسه سازوگاه دوی با رگورا پاسپس در امتحانات سعی ترسوا میشتیس. اریس خالقی رو میل سر تو تارگیت خوب است. ایسیا پاسپس ما چوش داده بیتاد. سعیم شاید با وارکو بیتاد. مگر ماریان ندادم یه نبی روملو بیس مارتلاک ات خوب بند. ما توش نیشنالوانی پلتفرما. امیدوارم بذی شاید با وینم سر اکس ساشوالی برود اگنی شاید زینوس. شاید با وینم سازوار گاره چخورب. سامیتام سوشیال ریکسلز اکس جالیان دیدم نیشنالوانی سیکته. ძალიან დიდი დანიშნულების სიკეთეები ისევე როგორც ბუნებრივია ის არის საკმაოდ მომწამლველი სივრცე სამწუხაროდ ქართულ გარემოში განსაკუთრებით იმიტომ რომ რეალურად ეს ჩვენი მოურჩენელი ეროვნული სპორტი ერთმანეთის გამუდმებული ლანძღვა აგინება რეალურად ძალიან კარგად გადამისამართა სოციალურ ქსელში მით უფრო რომ დღეს სოციალურ ქსელს მოიხმარს ყველა თაობის ადამიანი და ყველა ინტერესის განსხვავებით მაგალითად თუნდაც 10-15 წლის გან როდესაც იქ სხვა ტიპის ადამიანები იყვნენ დიდწილად ინტეგრირებული რომელთაც მაგალითად მიდრეკილება ჰქონდათ ტექნიკისადმი ან თქვათ ინტერნეტს იცნობდნენ კარგად ხო აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს ტოქსიკურობა თავის შედეგს სამწუხარო შედეგს მათ შორის იძლევა და სოციალურ ქსელში როდესაც შეხვალ განსაკუთრებით ფეისბუქში არის სპეციალური გრაფა და სხვა შორის ეს კოვიდ პანდემიის დროს იყო მხოლოდ კორონავირუსზე და მერე გაქრა რომელიც ეხება მენტალურ ჯანმრთელობას და დაახლოებით გავს წარწერას რომელიც ჩვენ ხვდება როდესაც ვყიდულობთ სიგარეტს რომელსაც აწერია რომ ეს ყველაფერი კი ბატონო ეს ყველაფერი მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის იგივენაირი გაფრთხილება რეალურად მაგრამ ჩვენ მაინც შევდივართ იქ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ცხოვრების გარდაუვალი ნაწილი. ჩვენ ერთდროულად ცხოვრობთ ორ დროში, ორ სივრცეში, ბუნებრივია ჩვენი ფიქრი ამ თვალსაზრისით შეამცირა ამ ყველაფერმა რეფლექსია შეამცირა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ხა ადამიანი, რომელიც უმკლავდებოდა ინფორმაციის ნაკადს სრულიად სხვაგვარ მოცემულობაში, რეალურად მას უხდება რომ ორ პარალელურ რეალობაში გაიჭრას და თან ეს მეორე პარალელური რეალობა განსხვავდება წინასგან, იმიტომ რომ რაც არ უნდა ურბანული ყოფილიყო სივრცე, მაინც ადამიანის ცხოვრება იყო რაღაც ბუკოლიკური, პასტორალური, იმიტომ რომ რეალურად ეხებოდა ძალიან კონკრეტული ადამიანების წრეებს და ახლა შენ იცი რომ გიყურებს მილიონობით ადამიანი, იცი რომ ყველა ადამიანს როგორც წესი აქვს საკუთარი აზრი შენზე და აქედან გამომდინარე მე რე შენ იძულებული ხარ რომ აი ამ აზრს რაღაც თვალსაზრისით ან ყურადღება მიაქციო ან არ მიაქციო და ესეც რეაქცია და შესაბამისად ბუნებრივია მენტალურ ჯანმრთელობისთვის მაინც და მაინც ასიამოვნო არ არის და მე მაქვს ეს გამოცდილება საკმაოდ მძიმე და საკმაოდ არასასიამოვნო და ახლა ნელ-ნელა ვსწავლობ იმას რომ ამ რეალობასთან ისე მოვახდინო ინტეგრაცია რომ მაინც და მაინც თქვათ არ ვიყო მასზე დამოკიდებული და პირად შეტყობინებებს ხადია ყოველთვის პასუხობ, მაგრამ აი ნიჩოსგან განსხვავებით მე კომენტარებსაც ვეღარ ვკითხულობ, იმიტომ რომ ეს შენი კომენტარები შეუძლებელია ვიკითხო. არა, შეუძლებელიც შეიძლება არის. იმდენია რომ ხო, მაგრამ ეს არ არის მთავარი მიზანი. იმდენად დამაზარალებელი იყო ეს ჩემთვის. ერთი მხრივ მენტალური აზრით ხა რომ გითხრათო დიდად იქ ლანძღვა გინება იყო არა მაგრამ ნუ ერთიც რომ გამოჩენილიყო მოქმედებდა ძალიან მაგრამ გარდა ამისა ჩემი დროის დიდი ნაწილი მიქონდა ამას ანუ რეალურად ვერც ლექსს ვეღარ წერდი ვეღარ სერიოზულად მუშაობდი განათლების მიმართულებით ბუნებრივია ვეღარ ვცდილობდი იმდენს რამდენიც წესი და რეგით უნდა მეცადა და საბოლოო ჯამში ძალიან დავზარალდი გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ახლა რაღაცას ვაქვეყნებ და
نيجاتيفي გაცლის ყველა ფრისკეთების სურვილს ენერგიას და ამიტომ მე მაქსიმალურად ვცდილობ რომ არაფერი ნეგატივში არ შევიდე. ბოლო დროს ვისწავლეთ კიდეც რაღაცა ტროლბოტების გარჩევაც ხომ მართალია რომ აღარ მივაქციოთ ამ ტროლბოტები ძალიან სერიოზულად არის ორივე მხრიდან არის წარმოდგენილი იქიდანაც და აქედანაც და შესაბამისად თქვათ ისინი კიდე ცალკე სამყაროს ქმნიან მაგრამ არარეალურს მაგრამ მე მგონი ვისწავლეთ ხომ რატო რატო არარეალურს ეს ხო არ არის რაღაცა ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული მოცული იმასაც ვიღაცები მართული ადამიანები არის მეტნაკლებად ნინჯიალური გამოდის ხო მაგრამ რაღაცა მიზანს ემსახურება და ამიტომ არ არის რეალური ამას გულის ნინჯა როგორი ამბები აინტერესებს დღეს მოდი რაღაცა ფეისბუქზე ვსაუბრობ დავაკონკრეტოთ ფეისბუქის მომხმარებლებს კონკრეტულად ძალიან დიდი და მე რამოდენიმე თემაზე ვარ ყოველთვის დაკვირვებული ანუ ვაკვირდები რომ სწავლა ვიღაცამ აი მოიგო სკოლარშიპი ან სტიპენდია და გამოიმარჯვა რაღაც კონკურსში და მიდის სადმე სასწრებად ან აქვს კარგი მოსწრება და ეს ძალიან უყვარს ხალხს ძალიან უყვარს სწავლის თემა ძალიან უყვარს ახალი კარგი სამსახურის დაწყების თემა ძალიან უყვართ საქმეზე როდესაც რაღაც ისეთ სიტყვი რომ აი მართლა გასაგიჟებელი ამბავია ეგეთი რაღაცა უყვართ საქმეზე კონცენტრირება და ასევე ძალიან უყვართ ბავშვები რაღაც მე ჩემს ირგვლივ ესეა ყოველ შემთხვევაში ამხრივ ნეგატივი კითხვა შემოდის ხო სამოტივაციო სამოტივაციოს ეხლა ცოტა გადამოვედი კი ბოლოსთვის მოვიტოვე ჩემს პირადად ჩემს აუდიტორიას მოწონს როდესაც რაღაცისკენ მოუწოდებ რომ რაღაც მაგალითს უზიარებ მაგალითად ესე გააკეთე ხო იმან ესე გააკეთე და აი ეს კარგია ჩვენთვის და რაც კარგია ჯანსაღი ცხოვრების წესი ყოველას მოწონს სიამოვნებს თავის მოვლის ამბავი ყოველას უყვარს სწორკვებას ლაპარაკი თუმცა აი ამ თემასაც გამოუჩნდება ხოლმე კრიტიკოსები და ამას ისეთი წერილი მივიღე რომ ერთი კვირა Facebook-ზე აღარ შევსულა იმიტომ რომ ისე იმოქმედა ნუ ხო რატო რა არისო ეს ამდენი ჭამაზე ლაპარაკი როგორ შეიძლება ჭამაზე ამდენი ლაპარაკი როდესაც ამდენი სხვა პრობლემა გაქვს ჩვენს ქვეყანაზე მე უბრალოდ ხო არა უბრალოდ ხო ჭამაზე და საჭმელი სიცოცხლეში არ დამიპოსტავს იმიტომ არ მიყვარს მე თვითონ ეს ნუ არ არის თან ჩემი ხო ხო აი საჭმელი და ხო მაგრამ სწორკვებას თუ ესეთი რეაქცია მოყვებოდა არ მეგონა ძალიან ბევრს აქ რო არ გვინდა ვიქნებით ჩვენთვის მსუქნები და თავი დაგვანები აი ეს ძალიან ხშირად ახლა ჩემს იცი რა მაინტერესებს აი შეიძლება და თუ არა 20 წამი კი 20 წამში აა ციგნი დაგეწერა ამასობაში იმ დროში რაც შენ სოციალურ ქსელში დახარდე იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ თელ მუზას გვართმევს სოციალური ქსელი და ძალიან პლუს 40 ქალის ცხოვრებაზე ხო ნუ ახლა გამოსულა ციგნის დაწერა შეიძლება იგეთქვა ინსტაგრამზე მინდოდა მე თქვა ორი სიტყვა ამასთან წავიკითხე ძალიან კარგი კვლევა სადაც ინსტაგრამში რასაც აკეთებენ ადამიანები ის თურმე იწევს ბედნიერებას კი თურმე ამითი ძალიან ბევრი დეპრესია არის იმიტომ თურმე უყურებენ სხვებს როგორ კარგად ცხოვრობენ ინსტაგრამზე მაგრამ ცხოვრობს შეიძლება რაღაცა ხო რაღაცებს უყურებ ეს თურმე იწევს ახალი დეპრესიის ხო ეს არის ნამდვილად დიდი მადლობა ამას ეს საინტერესო საუბრისთვის კიდევ დიდხანს ვისაუბრეთ არ მეყვა არ უნდა გავიმეორა აი სოციალურ ქსელში სხვა შორის ეს არ გვეყო არ არის და სოციალური ქსელი შეგვიძლია ძალიან სწორი მიზნებისთვის გამოვიყენოთ და ჩვენი სტუმრები ამის ნათელი მაგალითი არიან დიდი მადლობა ადამიანები მადლობა სტუმრებისთვის